ერთი კვირის მანძილზე მიმდინარეობდა საჭადრაკო სკოლაში ქალაქის პირველობა ჭადრაკში. მასში მონაწილეობას 8 და 10 წლამდე მოჭადრაკეები იღებდნენ. 8 წლამდე მოჭადრაკეთა შორის ტურნირზე 19 მოსწავლე ასპარეზობდა, ხოლო 10 წლამდე ასაკის მოასპარეზეთა რაოდენობამ 9 მოჭადრაკე შეადგინა. ქალაქის პირველობაზე მონაწილეობა მიიღეს ასევე ორპირი საჯარო სკოლის საჭადრაკო სექციის მოსწავლეებმაც. საკმაოდ საინტერესო და დაძაბული თამაშების შემდეგ ტურნირში გამარჯვებული მოჭადრაკეებიც გამოვლინდნენ. 8 წლამდე მოჭადრაკეთა შორის პირველი ადგილი გიგა სოხაძემ არავის დაუთმო, მეორე ადგილი რეზო ჩაფიძემ დაიკავა, ხოლო მესამე ადგილზე კი გიორგი ჭიჭიკოშვილი გავიდა. უნდა აღინიშნოს, რომ პირველი საპრიზო ადგილის მფლობელმა გიგა სოხაძემ მიმდინარე წელს კიდევ ერთ წარმატებას მიაღწია. ქუთაისში გამართულ იმერეთის ჩემპიონატზე მან ერთი წლით უფროსი ასაკის ბავშვებში იასპარეზა და მესამე ადგილი მოიპოვა. გიგა ამასთანავე არის მესამე თანრიგის მფლობელიც. პირველ ადგილი დავიკავე. პირველად თამაშობდი ამ ტურნირზე. და ვიხარია პირველ ადგილზე როგევე. მე მოვიგე 6 და დავაგე 1. გავედი მეორე ადგილს. 10 წლამდე მოჭადრაკეთა შორის ტურნირზე ადგილების შემდეგნაირად გადანაწილდა. პირველ ადგილზე თიკა მესხორაძე გავიდა, მეორე ადგილი ნიკა რიჟამაძემ დაიკავა, ხოლო მესამე ადგილი კი საბა ფართლაძეს ხვდა წილად. ყველა პრიზიორი ჭადრაკის ფედერაციამ მედლებით, სიგელებითა და ფასიანი საჩუქრებით დააჯილდოვა. პირველ მეორე ადგილი გაიყო სოხაძე გიგა ჩაბიძე რეზი, უკეთეს კოეფიციენტით პირველზე გავიდა სოხაძე გიგა, მეორეზე ჩაბიძე რეზი, ხოლო მესამეზე გავიდა ჭიჭიკოშვილი გიორგი. რაც შეეხება 10 წლამდე მოჭადრაკეთა შორის, აქ ღებულობდა 9 ადამიანი, 9 მოჭადრაკე მონაწილეობას. პირველი მეორე გაიყო მესხორაძე თიკამ და რიჟამაძე ნიკამ. უკეთესი კოეფიციენტის გამო თიკა გავიდა პირველზე, მეორეზე გავიდა რიჟამაძე ნიკა და მესამეზე გავიდა ფართლაძე საბა. უნდა აღინიშნოს, რომ დღევანდელ ჩვენ გონძებაში მონაწილეობას ღებულობდა ორპირი საჯარო სკოლაში არის გახსნილი ჭადრაკის სექცია და 9 მონაწილე ყავდა ჩამოყვანილი. და ესეც მინდა აღნიშნოს, ჭადრაკის ფედერაციამ დიდი დახმარება გაუწია და მის ბავშვების უფასო ტრანსპორტირება ჭადრაკის ფედერაციამ აიღო თავის თავზე. ჩვენ ჩავატარეთ 9 თამაში, 7 მოიგე და 1 წავაგე. გავედი პირველ ადგილზე. ჭადრაკზე დავდივარ 5-6. თქვენ სულ ვითამაშე. 9 პარტია მოიგე 6, წავაგე 2. ქალაქის პირველობა ჭადრაკში ყოველწლიურად ტარდება და იგი ტრადიციულად გაზაფხულზე იმართება.